ბატონებო და ქალბატონებო, დღეს ორშაბათია და ორშაბათ საღამოს ტრადიციულად, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად, თქვენი ლაშარამიშვილი იმ 1 საათის განმავლობაში არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად, რომელიც ნამდვილად თქვენთვის საყვარელი ადამიანია, ყველასათვის საყვარელი ადამიანია, ადამიანი, რომელიც ყოველთვის აი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ქართული ხელოვნებისთვის, ქართული კინოსთვის, თეატრისთვის და თქვენ წარმოიდგინეთ გენიდან მოყოლებული მას ძალიან დიდი გული აქვს მუსიკაშიც. ბატონებო და ქალბატონებო, ჩემი ძალიან კარგი მეგობარი, არაჩვეულებრივი ადამიანი, მსახიობი, მომღერალი და უბრალოდ ფანტასტიკური ქალი, ია შუღლიაშვილი. როგორ ახარ, ჩემო ძვირფასო? გადასარევად ისეთი წარდგენა გამიგვეთო, რომ აი ამაღლდია. აბა რა, სხვანაირად არ წხდება ჩვენთან, ხო? აი ეს იგი ენა გაქ როგორი, რომ ადამიანს მოიყვან ხასიათი. ყველ სახრელით ამოიყვან. ყველ სახრელით კმილად მოუბარი. ხო, იაკო, მე შენ რო დაგირეკე მაშინ გასტროლზე იყავი და მითხარი რომ აუცილებლად მოვალ შენთან სტუმრად, მაგრამ ყველაზე დიდი ბედნიერება მაშინ ქონდა ჩვენ, როდესაც ჩვენი პროექტი დაიწყეთ და მაშინაც იყავით შენთან. არაჩვეულებრივი პროექტი, ამ პროექტზე მე კიდე ვისაუბრებთ აუცილებლად, თუ დღესა აუც მე როგორ მენატრება ნეტაიცოდე, მაგრამ მე მინდა ახლა მთელი გადაცემა შენზე და დედაზე ვისაუბროთ. მითხარი, რამდენად დიდი გავლენის ქვეში ყავი, როდესაც აი პირველ ნაბიჯებს დგავდი მუსიკაში და დედამ რამდენად დიდი გავლენა მოახდინა ამ თემასთან დაკავშირებით? ესე იგი, არა მარტო დედამ და მამამ, იმიტომ რომ ორივე მუსიკოსი მართალია სხვადასხვა სფერო, დედა სასიმღერო და მამა კლასიკური, ასე ვთქვათ, მაგრამ სუ მუსიკაში ვიყავი და სიმღერას რაც შეეხება, ну აი რა გითხრა, ერთი წლიდან სურათი მაქვს ელემენტალურად, რომ ერთი წლის უკვე კონცერტზე ვდგევარ და ერთი წლის. რა მაგარია. ხო და ну მე უკვე ტელევიზიები, რაღაცა დედას მეგობრები ყავდა ძალიან ბევრი და ეხვეწებოდნენ, რომ იცოდნენ რომ მღეროდით. ასე რომ ბავშვობიდან მომყვება და აი წეღანაც რომ მეუბნებოდი მომღერალიო, რო ახსენე. მომღერალი არა, უბრალოდ მომღერი. ჩემ დაუნებურად მომღერი, ეს დამზდებს. ძალიან ბევრი. როგორც პირს ვიბანდილაობით და თავს ვუბლი, ისეა სიმღერა ჩემთან ერთად ყოველთვის. ხო, მე ფილმიდან, ერთ-ერთი ქართული ფილმიდან, მხატვრული ფილმიდან მოვიყვან ციტატა, ზამით ყველაფერი ნათქვამი იქნება. სკრომность украшает человека. თავდაბლობა. სკრომность, უბრალოდ მართლა ეგრე, აი მიხარი я вгигинев рагаца цудгунебазе вар вгигинев да шесабамис мелодия тависит модис болот ай махса тан дамкובה да ну дедис роли могехсенебе ха сакитхавиц арари рамхела дедис პირველი სიმღერა ინოლამ გასწავრა რომელი პირველ აბა რა რა სიმღერა ერთი წლის იაუაო იყო გურული ინოლას არა გადა ინოლას იაუაო ნახეთ როგორ მინ ბებიასთან არ არის ინოლამ სხვანაირად დაწერა მერე გადაკეთდა ეგ სხვანაირად იყო ხო და ინოლას გა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენ რო გავჩდით მე და ჩემი ძმა მაშინ დაიწყო ინოლამ საბავშვო სიმღერების წერა და ფაქტიურად ამ საბავშვო სიმღერებს ჩვენზე ამოწმებდა იმიტომ რომ ვერ გეტყვი რომ თლაც საბავშვო სიმღერები ხლა დიაპაზონი და ფრაზებია და რაღაცა რომ დიდებს მშვენივრად მღერიან და რთულია საკმაოდ, მაგრამ ну, მოკლედ მაგენან დაიწყო და რა თქმა უნდა ინოლას განაბარა. აი ოდნავი მსგავსება ინოლასა და შენ ტემბრს შორის არის სადღაცას, აი ოდნავი სიმღერის დროს? სიმღერის. აი ადრე კი მეც ძალიან დამიბოხდა ხმა. ინოლას ქონდა უწვრილესი ხმა და ისედაც სალაპარაკო უწვრილი ხმა. მე უფრო დაბალ რეგისტრებში ვარ. და სიმღერით მაშინ ეხა ასაკთან ერთად რა თქმა უნდა დიაპაზონი უფრო ისეთი მქონდა, უფრო დიდი, მაგრამ ეხა ნელ-ნელა რა ვიცი აბა. შემჭიდროვდი. რატო ისი ბრალია? ისი ბრალია და გეტყვი. ესე იგი ჯერ ეს ერთი რო ბავშვები, არა, ამ წუთას გაციები შეიძლება ცოტა, მაგრამ ზოგადად ის რომ მიწევს სულ მესამე მეოთხე ხმის მღერა, იმიტომ რომ რაღაცა ვიღაცას მიერეშო. ბავშვები და გარდა ბავშვებისა, ჩვენ მქონდა მსახიობ ქალთა გუნდი. არის კიდე შეკლასო? არა, ეხლა აღარა ვართ ასე ვთქვათ, დაშლილები ვართ ცოტა ხნით. ნანა კალანდაძესთან კი და იქ მიწევდა ხან მესამე ხმის მღერა, ხან მეოთხე. მოკლედ ჩამოვიწე და ცოტა დავაშკაცდი გვია მაგას. აი იცი რა მაინტერესებს, აი დედასა და შვილს შორის, აი როდესაც უკვე შენ უკვე განაცხადი გააკეთე და აი ესეთი სერიოზული განაცხადი რო გაკეთდა შენს მიერ, აი ინოლას თუ ქონდა ესეთი პატარა დირექტივები რო იცი რა, იაკო აქ ესე კი არა, აი ესე გააკეთე და თუ მოგყვება
ეს რას მეკითხები ეხლა იგეთყვი ეგ შენი ზახი განაცხადი რა რაში სიმღერაში თუ ხო არ განაცხადა აი ოდნავმა სახში არა ჩემოქრო 10 წლის ვიყავი მე ინელა რო გარდაიცვალა ხო მაგრამ 10 წლამდე ხო იყო კაცო რაღაცა აი ისე როგორ არა ყველაზე დიდი დირექტივა ის იყო რომ საშინლად არ მიყვარდა სიმღერა აი არ მიყვარდა და სუ აი ძალი დუმღეროდი ხოლმე და სუ მეხვეწებოდა რომ გიხვეწები მე აციო თავიო და ისე გიხაროდეს და ისე მღერა არ მინდოდა ეს სიმღერა და რა მქნა რა გამეკეთებინა და ბევრჯერ მაქვს ეს მოყოლილი მაგრამ მაინც შენც მოგიყვები რომ ერთხელაც გადაღება გქონდა ტელევიზიაში და უნდა მე მღერა ეს ვდგევარ ჩაწეული თავის და არ ვიღებ აი დიდი პროჟექტორები როა ხო იცი ტელევიზიაში აი გვზივა რომ მეო და იქ შემომხედეო მეო გიკარნახებო შენო როგორ უნდა იმღერო და მართლა დავიჯერე რომ იგზისინო და ასე ვიყურებოდი რომ თავი ამაწევინა ხერხი მოძებნა ეგეთი მაგრამ აი რაღაცნაირად ბავშვობიდან მაქვს ეს რომ თითქოს რაღაცა რო ხდება ჩემ და ყოველთვის სცენაზე რო დგეხარ აი ეს პროჟექტორი მანათებს ჩემთვის ყოველთვის ინოლა შეკნით და რაღაცნაირი სტიმულს მაძლევს აბარა აბარა მე სხვადასხვა ცოდვა გამხელიობია უნდა ვთქვა ეს აუცილებლად მე არ ვიცოდი რომ უმეტესობა აი ახლა იაოაოზე ხო მე არ ვიცოდი ეს რო ინოლას იყო ხო მართლა არ ვიცოდი ალბათ ბევრი იმ სიმღერათაგან რომელიც ყუნში ძალიან კარგად გვაქვს დამახსოვრებული ჩვენ ნუ უმეტესობა მე არ ვიცი რომ დედაშენის არის. ხო. აქედან გამომდინარე, ნუ ალბათ სწავლა სიბერემდეო. ჩემზე თქვა. ხო, შეიძლება აღნიშნო, რომ შაშანი იყო ინოლას 90 წლის იუბილე და ზუსტად საბავშვო სიმღერების საღამო გავაკეთეთ. აი მე შეგის კინოგიტანები. ეს არის დისკი, რა შიგნით არის კიდე, აი მე დედა. აი, ეს არის საბავშვო სიმღერების დისკი. ხო, ეს მაქვს მე. გაქვს შენ? ეს შენ მე მაჩუქე, მაგრამ ჩვენთან რადიო არ დაიდარდოში, იქნება ეს რელიკვიად. დიახ ბატონო, აჰა. და იმ კონცერტზე, რომელიც შენ აი ესე ძალიან ლამაზად გააკეთე და აი ბოლოსკენ რო წვიმა მოგვისწრო და ეს აი ეს საღამო იყო ეს დისკია, ხო. ხო, და თქეშ წვიმაში მუსკომედიის სცენაზე ღია ხია სცენაზე ფანტასტიკური წარმოდგენა იყო ამ კიკი ნამდვილად უბრალოდ არ დაგვცალდა წვიმის გამო ხო მაგრამ მახსოვს იაში უღლიაშვილი სცენაზე წვიმაში დავამთავრე გამომიტიშეს შუაინაში გამომიტიშეს არაფეთქდეს ეს გოგოლ მაგრამ კონცერტი შედგა კი გამოხმაურებები ძალიან ბევრი იქნებოდა ალბათ რო კი იყო უბრალოდ ხა ტელევიზიაც იყო გაშვებული მე ეს საღამო და მე მაქვს რა თქმა უნდა სამახსოვროთ ეს საღამო რო უყურებ ხოლმე ხანდახან ძალიან ბესტავია ის წვიმაც რაღაცნაირი თემატური მოუხდა ძალიან იმიტომ რომ აი არავინ რო არიძროდა და ქოლგები გახსნილი და ეს წვიმა რო წვი მოდის მაგრამ ხალხი მაინც არ წავიდა კონცერტიდან ისეთი ლამაზი კადრებია და ეს განათება ყველაფერი ძალიან ლამაზი იყო აი ჩემო იაკო ამ სიმღერის ნუ ამ ნაწარმოების შესრულების დროს მეც მიმღერია ეს ოღონდ ნუ სახში მე ფორტეპიანინოზე მაქვს საწყობილი მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ აი როგორც მე შევედი ახლა შეცდომაში ასე შეიძლება ბევრი შესულიყო შეცდომაში მაგრამ იმ შეცდომაში რომ მე ვთქვი რომ ეს ინოლას სიმღერა თორმე ყოფილა დავით თორაძის იმიტომ რომ ფილმის კომპოზიტორიც დავით თორაძე არის და სხვათა შორის დავით თორაძემ უთხრა ციკოდოლიძეს ფილმის რეჟისორს რომ არისო ეგეთი ინოლაო რომელიც ხოლმე ხოლმე ეგ იმღერებს ამ სიმღერასო და მიიყვანეს და იმღერეს და ისტორია ეგეთი ქონდა რომ დაწერილი ქონდა ისეთ მაღალ ტონალობაში დავით თორაძეს და ორკესტრს უკვე შესწავლილი ქონდა ეს ამბავი რომ უნდა მისულიყო მომღერალი და ემღერა იმ ტონალობაში ეხლა მთელ ორკესტრს ვერ გადა მაშინ ხომ მოიხსენება რომ ცოცხლად სრულდებოდა და არანჟირებები და არაფერი არისო ხო და აი ესე ინოლა მიიყვანეს ინოლასთვისაც კი მაღალი ტონალობაა მაგრამ აი რაღაცა ძალიან თავისებური ის ხიბლი მისცა აი ჟღერადობა აი მე არ შევწდი მაშინ როცა ვთქვი რომ შენი ხმა ნუ ამ ნამღერზე მქონდა ძირითადად საუბარი და ინოლას ხმა აი რაღაც სიდგავს ერთმანეთს კი აი იმ მაღალი ბგერების აი ესე გადაწვდომას და ასე შემდეგ ნუ მე ესე მგონია ჩემი ყურით კი არა სხვებიც იძახიან უბრალოდ ინოლას გაცლებით წვრილი ხმა ქონდა მე უფრო დაბალ მასში ვარ და
უფრო სხვანაირად მღეროდა, რა თქმა უნდა. არ შეიძლება არაღი. არასოდეს არ მიყვარს რომ ადარებენ ინოლას. ინოლა არის განუმეორებელი. არ შეიძლება, მე ვერ ვიქნები ინოლა. აი ყველა მიცოდეს. მე უბრალოდ მე მღერება და მღერი, არც პრეტენზია არ მაქვს სიმღერაზე და ეს არის საუკუნის სიმღერა. არ ვიცი, საუკუნეს კი არა, აი რა ვიცი, რაც კი ისეთი დასამახსოვრებელი და გამორჩეული სიმღერაა, რომ ну, ай, рагаца იმ პერიოდში მithmetes, როცა ამას ხელი მოვკიდა, ძალიან მინდოდა რომ მემღერა და და არ შეიძლება არ აღინიშნოს არანჟირება, რომელიც თემამ გააკეთა ერთ-ერთში. კი. იმ ჩანაწერის ორკესტრის ერთ-ერთში გააკეთა. ეს ნოტებით თუ ყურით თუ? ყურით. ყურით. ოხ, თემო, браво, браво, маэстро. ეს ყველაფერი ძალიან ძალიან კარგი, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენ შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ. ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. ხო, ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ დედაზე. ხო. ვისაუბრეთ ცოტათი მამაზე, მაგრამ ეს უნდა ითქვას. მამა ეს აი ფაქტორად შეიძლება ითქვას ალტერნატიული მუსიკის ერთ-ერთი ყველაზე ატონალური მუსიკის ერთ-ერთი პირველი ალტერნატიული მეც მაგარია ხო ატონალური მუსიკის ერთ-ერთი პირველი შემდა მე იმ დროს ძალიან შორს გახედილი ამბავი ქონდა მამას ასე ვთქვა იმდენად რომ ვერც იგებდნენ რას წერდა და დღესდღეობით უკვე ძალიან ფასობს განსაკუთრებით ევროპაში ნოტებიც გამოიცა საავტორო სადაც გვეხვეწებიან რომ იქ უფრო ფართოდ შესრულდეს ეს და იყოს რაღაცები და აი რაღაც მოლაპარაკებები მიდის და რა ვიცი მე მიხარია რომ მართალია თვითონ ვერ მოესწრო მაგრამ მისმა მუსიკამ თავის ათქმელი თქვა და საკმაოდ სერიოზულად მუსიკალურმა წრეებმა იციანეს და მე ბედნიერი ვიქნები საქართველოში უფრო ღრმად თუ ჩაწვდებიან ამ თემას და ერთ-ერთი ყველაზე ну ხაზგასასმელი იქნება შოლიაშვილის ეს მართლა ძალიან დიდი დანატოვარი რაც მამამ დატოვა ეს ერთი ეხლა ვისაუბროთ იმ თემაზე რა თემაც მე ძალიან ძალიან მიყვარს და ძალიან ძალიან ახლოს არის ჩემთან თეატრი кино Иашуглияшвилистис ჩვენთან ხო Иашуглияшвилистис თეატრი და кино ეს ცხოვრების ის ნაწილია რომლის გარეშეც მისი არსებობა ხო შეუძლებელია და მართლი რომ პროფესია არის ეგ და მთელი ჩემი არსებით ვემსახურები თუ ვინმეს რამეში ვჭირდები აი იმ ფილმიდან დავიწყოთ თუ შეიძლება რომელმაც ეს ძალიან დიდი აღიარება მოიტანა ჩემი ბედნიერი ოჯახი რომელიც მე ნახე და აი არ ვიცი ვიცი მახსოვს რეაქცია და მოსიყვარულება და მოკლედ ყველაფერი. Ну, ამ ფილმმა ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ახალი ცხოვრება დამაწყებინა იმ გაგებით, რომ საკუთარი თავის აღმოჩენას დავიწყე, ეს ცუდი გაგებით, აი, ცუდად კი არ მინდა გაიგოს მსმენელმა. უბრალოდ აი შენ თავში რომ რაღაც არა გაქვს დადებული, ვთქვათ, ჯერ და რაღაც სულ გინდა რომ კიდე ახალი გააკეთო, ახალი. ხა მე თეატრში დიდად არ მქონია ესეთი შესაძლებლობები, რომ რაღაცა ღრმა. ეს მარჯანიშვილის თეატრზე ვლაპარაკობ. ხო, მარჯანიშვილის თეატრში ვარ. მე უბრალოდ მიწვევით ვარ. მიწვევით მუსკომედიაში. მუსკომედიაში და მოზარდში. მოზარდში, შემიძლია ცოლე, აღწობილი ქონია ცხოვრება. ხო, ხო, რაღაცა ასაკთან ერთად ჩემზე იძახიან ობლისკვერი სხვა და გვიან გამოცხო. ხო და ამ ფილმმა მომცა აი დიდი ნაბიჯი გამაკეთებინა საკუთარ თავში. და რა თქმა უნდა იმ პრიზებმა იმ რაღაც შედეგებმა იმ მოწონებამ ფილმის ძალიან სითამამე მომცა და ძალიან დიდი დადებითი რაღაცა გრძნობები რაც ყოველთვის უნდა მსახიობს ხო ალბათ ჭირდება და უნდა ხო და თეატრი არის კიდე სხვა სფერო აი ვიტყოდი რომ კინოს განასხვავებენ ყოველთვის ამ ორ სფეროს და კინოს თავისი ხიბლი აქვს, რომელშიდაც მე აი მართლა როგორ გითხა, აი მგონია რომ საკუთარ სახლში ვარ. თეატრში ჯერ ესეთი მნიშვნელოვანი ფიქრობ რომ არ გამიკეთებია და ამიტომ ჯერ ესე ვერ გზნობ თავს, თუმცა ძალიან მინდა რომ აი იქაც ისე ვიგზნო თავი, როგორც ნანამ და სიმონმა მომცეს ამის საშუალება და ფილმში ეს მოხდა. და გარდა ამ ფილმისა კიდე მეორე უკვე იყო პატარ-პატარა ფილმები, რომელიც ზოგი არ გამოსულა, ზოგი გამოვიდა, მუშაობის პროცესშია, მუშავდება და ეხლა კიდე რაღაცა უნდა გადაგვეღო, მაგრამ ამ სიტუაციიდან გამომდინარე ცოტა სახიფათოა ყველაფერს ესე ადვილად შეუდგე და გააკეთო. ერთალია. ამიტომ ცოტა ხნით გადავდეთ.
და თეატრში, ნუ რა ვიცი, მაქვს ბედნიერება ვიყო მუს კომედიის თეატრში, ჩემს უსაყვარლეს და აი მართლა ძალიან დიდ მეგობრებთან ერთად და უკარგეს დასთან ერთად. გაიხარე? და ასევე მოზარდ მაყურებელთა თეატრში, სადაც სულ ახლა ხან გამოუშვით ოტია იოსელიანის 90 წლის თავთან დაკავშირებით სპექტაკლი აღვადგინეთ ექვსი შინაბერად. რომელიც წყალტუბეში. აი სუ ერთი 5 დღის წინ, 2 დღის წინ ჩამოვედი მოკლედ და ქონდა პრემიერა იქ და ამ იუბილესთან დაკავშირებით აღვადგინეთ და დავდგით. ბატონმა დიმიტრი ღვთისიაშვილმა დადგა ექვსი შინაბერად და ერთი მამაკაცი. ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო გამოვიდა და იმ გარემოს მოუხდა ბატონი ოტიას ეზოში ვითამაშეთ და აი ამ უმოძრაობის დროს ჩვენთვის ისეთი სტიმული იყო რეპეტიციებზე სიარული და ამ სპექტაკლის აა ამოიხრეშ ხო ძალიან დიდი სიამოვნება და ბედნიერება იყო მოკლედ ესა და მინდა რომ კიდე ბევრჯერ გაგზავნა და გაგზელდება აუცილებლად აუცილებლად თეატრი გვინდა იაკო, შენ ხელდამშვენებული მოხვედი ჩვენთან. დიახ. მაგრამ სანამ ამ ხელდამშვენებაზე ვისაუბრებ, მანამდე აუცილებლად მინდა შესწორება შევიტანო შენს პატარა საუბარში, იმიტომ რომ ვერ ვიტყოდი რომ შენ არა გაკეთებული თეატრში ის დიდი საქმე, რაც კინოში გააკეთე. მარტო შენი ბაჭიას როლი საზიზღარო. რას ამბობ? გამაშა. არა, მე ვიტყოდი რომ ბაჭია იმ დროისთვის ის ბაჭია ჩემთვის იყო ისეთი ბედნიერება და ისეთი სიხარულე. 11 წელი ავ თამაშობ და უბერდი ხედავ. აი ძალიან მაგარია. მე თუ მკითხავ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მუსიკლია. აბა, ახალ წელს საშობაო ზღაპარში. ამიტომაც და უბერდი, მაგრამ მაინც მოთხოვნა. მაინც ბაჭიები და ძროხები ხდეთ ეს რა თქვი კაცო ჩემს. აბა რა. ვისია ეს სიმღერა? თორე თავს მოიკლავს თეთრიგედი ამა. და დავხარო თავი და ისე აგიხსნა. ესე იგი შენი სიმღერაა. ესე იგი როგორც ბევრ ადამიანს პანდემიის დროს მეწვია ღამღამობით მოდიოდა ესეთი ისა და არ მაძინებდა. და ესე რამდენიმე სიმღერაში სამი სიმღერა და თქვა დავწერე. გასართობად. ეხა გეტყვი რა ხდებოდა? გოგოებმა გავაკეთეთ ესეთი მესენჯერში ესა რა ქვია? ჩატი. თანამედროვეობას ვერ გავეკეთე. შევიკრიბებოდით ხოლმე საღამოები და ზოგი რას და მე აემ სიმღერებით შევდიოდი და ვამხიარულები ჩემ გოგოებს და ასე შევქმენი რაღაც სახელდახელოთ. ძალიან მოწიწებით, მაგრამ აი ესე გვიყვარს ხოლმე რაღაცა მხიარულობა. ესე იგი მე თავიდან ესეთი სამხიარულო სასუფრაზე შესაძლებელი სიმღერა. თავიდან მე სწორი ფორმულირება გავაკეთე, რომ ვთქვი რომ ავტორ შემსრულებელი მეთქი და შენ გაასავსარი ხელები. არა, არა, ნუ ხა რატო? ხათუშის ხა დროსაც მაგ დაწერილი 1-2 სიმღერა. აჰა, იტიჩება რაღაცები, ხედავ? არის ერთი სიმღერა შობადგება, იმასაც თეატრალურ კვარტეტთან ერთად უმღერით და ბავშვებთან სტუდია რომ მქონდა და ეგონათ რომ ინოლასია და რომ დამირეკეს და მითხრეს ეს ინოლას სიმღერა და არა იცით, ჩემი ამბეთქი ძალიან მორიდებით კი უთხარი, მაგრამ აი ესე ხანდახან ხდება ხოლმე ეგეთ, მაგრამ ვერ დავიჩემებ ხო ეხლა წერ სიმღერებს და ესა არა, არა. ჩემო ძვირფასებო კიდევ ერთხელ გამეორდებ, მე არ მეყვარს გამეორდებ, მაგრამ მაინც ვიტყვი ფილმიდან, ერთ-ერთი ქართული ფილმიდან, რუსულ, ესე ჩვენი მეზობელი ქვეყნის ფრაზას, ну ენაზე შექმნილ ფრაზას, скромность украшает человека. От скромности не умрёшь. От скромности не умрёшь. ჩემო იაკო, მე მინდა წარმატებები გისურვო შენ, მაგრამ სანამ გაგიშვებ, მანამდე ვერ შე გელევი. ხო. და კიდევ ერთი სიმღერის პრემიერა მინდა რომ დავაანონსოთ. ეს არის ფიქრები, ფიფქები, ხო? ფიფქები, ინოლასია, ესეც რა თქმა უნდა. თბილისის კვარტეტთან ერთად. მე თქვა რომ სხვა კომპოზიტორების სიმღერების შესრულებაც ძალიან მიყვარს და ვასრულებ ხოლმე, როცა არის, მაგრამ ძირითადად რა თქმა უნდა. ოდინას გეტყვიცი ჯერ შენი ამოწურე და შენი ოჯახის და ამბების და მე ვისაუბროთ სხვაზე. კარგი. ეს არის ინოლას სიმღერა და ვასრულებ თეატრალური კვარტეტის, თბილისური კვარტეტში, თბილისური კვარტეტის ბიჭებთან ერთად, ჩემს უსაყვარლეს ბიჭებთან ერთად და არანჟირება კვლავ და კვლავ თემონა ესე. ხო, რა ვის უკვირს ახლა ეგ ამბავი? Всё. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენს ეთერში ულამაზესი ჩემი მეგობარი, ძალიან მაგარი ადამიანი, ფანტასტიკური მსახიობი, მე მსახიობს უფრო ვიტყოდი არტისტი,
და მომღერალი ია შუღლიაშვილი იყო. იაკო, მე მინდა წარმატებები შენ გისურვო. მადლობა და ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვია და აი შენთან ყოველთვის არის ესეთი სილაღე და ეს მომწონს ხოლმე. მე მიხარია რომ გაგიხარდა დღევანდელ დღეს ჩვენთან მოსვლა. გულს ესე ლამაზად მოეფინა ამ დაძაბული და ესეთი პოლიტიკური და ესეთი პანდემიური სიტუაციის დროს. არ ვიმჩნევ ხელოვნება. არა, ხელოვნება უპირველეს ყოვლისა. ოქრო მიწის გულში დამარხული, რას იშვია, თუ მიცნობა კაცის, ხელი კაცის გული. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენს ეთერში ულამაზესი არტისტი, მომღერალი, ეხო ვიტყვი ებასაც კიდე კომპოზიტორი, ია შუღლეს არა მე ვიტყვი და შენ რას გინდა, შენ მიჩივლე თუ გინდა. მადლობა იაკო, იყარე იბედნიერე და წარმატებები.